თავს კარგად ვგრძნობ, სეზონის ბოლო დასრულდა, მართალია, მაგრამ ნაკრებში ყოველთვის განსაკუთრებულად ვემზადები ხოლმე და ალბათ ყველა ფეხბურთელი ჩემს მსგავსად არის. განწყობა ძალიან კარგია, ვემზადებით მოახლოვებული თამაშებისთვის და ვეცდებით, რომ წარმატებულად დავამთავროთ პაუზამდე ეს შეკრება. რა თქმა უნდა, დინამო არენაზეც ველოდებით, რომ ბევრი მაყურებელი იქნება, იმიტომ რომ გვჭირდება მათი გულშემატკივრობა და ჩვენც ყველანაირად ვეცდებით, რომ ეს მოგებათა სერია რაც გვაქვს, მოგებებით გავაგრძელოთ. ჩემთვის შუა სეზონია, ანუ ძალიან ბევრ ფეხბურთელს უკვე დასრულდა სეზონი, რა თქმა უნდა სეზონის ბოლო ცოტა რთულია სხვა ფეხბურთელებს, მაგრამ განწყობა არის ძალიან კარგი და ვფიქრობ, რომ კარგი სიტუაციაა გუნდში. პირველ რიგში მივესალმები ახალწვეულების მოსვლას, ძალიან კარგია და ჩვენ ვინც ვართ გამოცდილი ფეხბურთელები, ვინცაც უთამაშია ნაკრებში, რა თქმა უნდა დავეხმარებით მათ და ხელს შევუწყობთ მოედანზე, რომ თავისუფლად იგრძნონ თავი.